სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ბიბლია ყოველდღე. ყველას მოგესალმებით, მეგობრებო, მშვიდობა თქვენ და თქვენ სახლს, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და დაგლოცოთ ღმერთმა. ყველა ადამიანი, მეგობრებო, რომელიც იბადება ამ სოფელში, ამ სამყაროში, უნდა ადიდებდეს ღმერთს, ცისა და მიწის ცხოველებისა და ადამიანების შექმნელს, შექმნა ეს სამყარო, ეს გალაქტიკები, ეს პლანეტები, ეს ვარსკვლავები, მეგავარსკვლავები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ვინც სუნთქავს, უნდა აკებდეს უფალს, გახსოვთ ხო, ფსალმუში დავით მეფე, ფსალმონი როგორ წერს ხო, ყოველი სული აკებდეთ უფალსა. ანუ ნახეთ, წინასწარმეტყველ მოსეს დროს, ხო, ის იყო კარავი ხო, კურთხეული კარავი იყო, სადაც ღმერთის ხალხი, ასე ვთქვათ, იკრიბებოდა ლოცვისთვის. როცა მოვიდა ღმერთის ძე იესო ქრისტე, ქრისტიანობა გავრცელდა, მეგობრებო, და გაჩნდა პირველი ქრისტიანული საზოგადოებები, ასე ვთქვათ, ხო. ეკლესია იზრდებოდა და გავიდა პალესტინაში და მცირე აზიის საზღვრებს გარეთ, ასე ვთქვათ, ხო, გავრცელდა ესპანეთში, ბრიტანეთში და ჩრდილოეთ აფრიკაში. მოციქულთა დროს ქრისტიანები იკრიბებოდნენ ერთად ზიარებისთვის. ეს შეკრების ადგილი, მეგობრებო, თანდათანობით დაიწყეს ეკლესიებად წოდება. საეკლესიო მსახურება შეიცავდა სახარების კითხვას, ლოცვებს და ასე ვთქვათ, წესჩვეულებათა შესრულებას მღვდლის მეთაურობით. დროთა განმავლობაში ქრისტიანებს შორის გაჩნდა უთანხმოება და ამის შესახებ, ესე იგი, უკაცრავად იმის შესახებ, რომ თუ როგორ უნდა სწორად უნდა ერწყმუნა და ედიდებინათ ღმერთი. გესმით? გამოჩნდნენ ცრუ მასწავლებლები, რომელთა შესახებაც გააფრთხილა თავად იესო ქრისტემ. რწმენის ერთიანობის შესანარჩუნებლად მოიწვიეს საყოველთაო კრება, სადაც ყველა, ასე ვთქვათ, თემის წარმომადგენლები ერთობლივად განსაზღვრავდნენ ჭეშმარიტ სწავლებას. პირველი ასეთი კრება ჩატარდა 325 წელს ქალაქ ნიკეაში, ხო, სადაც დამტკიცდა სარწმუნოების სიმბოლო, რომელიც გახდა საერთო მთელი ქრისტიანობისთვის. მეორე საყოველთაო კრება, ეს არის 391 წელი, რომელიც, ესე იგი, კონსტანტინოპოლში შეავსო სარწმუნოების სიმბოლო. გესმით? აი ხა ყურადღებით, ნახეთ კიდევ ერთხელ 391 წელი კონსტანტინოპოლი, რომელსაც შეავსეს, ესე ვთქვათ, სარწმუნოების სიმბოლო და მას შემდეგ მთელი ეკლესია იწოდება მართლმადიდებლურად. ანუ რას ნიშნავს? ისეთი, რომელიც სარწმუნოების სიმბოლოსა და პირველ კრებათა დადგენილებების თანახმად ინარჩუნებს სწორ და ერთიან თაყვანისცემას ღვთისადმი. ეხლა მოგვიანებით ეკლესია გაიყო აღმოსავლურ და დასავლურ ნაწილებად. დასავლურმა ეკლესიამ ისტორიული მიზეზების გამო შეცვალა სარწმუნოების სიმბოლო და დაიწყო ასეთი სწავლება. სულიწმინდა გამომდინარეობს არა მხოლოდ ღმერთი მამისაგან, არამედ ძისგან, ეგრეთ წოდებული ფილიოკვე. ეს გახდა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი საბოლოო განხეთქილებისა და რომელიც მოხდა მე-11 საუკუნეში. დასავლური ეკლესია იწოდება კათოლიკურად, ხოლო აღმოსავლური მართლმადიდებლურად, რომელმაც შეინარჩუნა ერთგულება პირვანდელი სარწმუნოების სიმბოლოსადმი, ხო? შემდეგ მე-15 საუკუნეში დასავლურ ეკლესიასთან გაერთიანების მცდელობისა და ფერარა ფლორენციის კრებაზე
უნიის ხელმოწერის შემდეგ კონსტანტინოპოლის გავლენა შესუსტდა. ამ პერიოდში მოსკოვის რუსეთმა განსაკუთრებული მისია მიიღო გამხდარიყო წმინდა მართლმადიდებლური რწმენის დამცველი და მფარველი. მეგობრებო, დღეს ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში ღვთისმსახურების დროს ისმის სარწმუნოების სიმბოლო, რომელიც შედგენილია მე-4 საუკუნეში და დამტკიცებულია პირველ ორ საყოველთაო კრებაზე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ. ჩვენ ასე ვთქვათ გვეძახიან მართლმადიდებელ ქრისტიანებს, რადგან გვჯერა ჩვენი უფალი იესო ქრისტეს სარწმუნოების სიმბოლოს მიხედვით და ვეკუთვნით ერთ წმინდა საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიას, რომელიც დაარსა თავად მაცხოვარმა და რომელიც სულიწმინდის ხელმძღვანელობით უცვლელად იცავს ქრისტეს სწავლებას. ეხლა მართლმადიდებელთა და ჩვენ და ესე იგი კათოლიკებს შორის საბოლოო განხეთქილება მოხდა 1054 წელს და ისტორიაში ცნობილია როგორც დიდი სქიზმის სახელით. ეხლა ეს ძალიან მოკლედ იყო, რაც მოგიღებით, მაგრამ მოდით მიზეზები ვთქვა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო მიზეზი იყო ფილიოკვეს, სწორედ საკითხი ფილიოკვეს, ხო, კათოლიკური ეკლესია სარწმუნოების სიმბოლოში დაამატა, გესმით, დაამატა სიტყვა ფილიოკვე. რას ნიშნავს ფილიოკვე? ლათინურად ეს ნიშნავს ძისაგან, ანუ არა მარტო ღმერთისგან გამოდის სულიწმინდა, არამედ ძისაგანაც. რას ნიშნავს რომ სულიწმინდა, აი როგორც გამომდინარეობს მამისგანაც და ძისგანაც. ჩვენ მართლმადიდებლები ამას ესე იგი მივიჩნევთ მწვალებლობად. რატომ? რადგან ეს ეწინააღმდეგება ნიკეა კონსტანტინოპოლის კრებაზე დამტკიცებულ სარწმუნოების სიმბოლოს, რომლის შეცვლის უფლება არავის ჰქონდა. რაც ზემოთ წავიკითხეთ ჩვენ გახსოვთ, ხო? მეორე მნიშვნელოვანი მიზეზი იყო პაპის უზენაესის ხელისუფლებაზე, ესე ვთქვათ, პრეტენზია, ხო, რომის პაპი ამტკიცებდა, რომ მას აქვს უმაღლესი ხელისუფლება მთელ ქრისტიანულ სამყაროზე, ამის ესე იგი ქრისტეს მოადგილე ვარო, ესე იგი დღესაც ასე ფიქრობენ და ესე იგი კონსტანტინოპოლის პატრიარქი კი ისევე როგორც სხვა აღმოსავლელი პატრიარქები ამას არ ცნობენ. ისინი მიიჩნევენ, რომ ესე იგი ეკლესია იმართება კრებების საფუძველზე და არა ერთი ადამიანის, თქვათ, ბრძანებით. გარდა ამისა განსხვავება იყო ლიტურგიის ტრადიციებშიც, ხო, მარხვის წესს ჩვეულებაზე, სამღვდელოთა რაღაც ცელიბატი და ასე შემდეგ და სხვა პრაქტიკული საკითხები ღვთისმშობელთან დაკავშირებით ეს ძალიან შორს აგვიყვანს. მე მგონი მაქვს მაქვს არხზე რა განსხვავება მართლმადიდებლების და კათოლიკების შორის და ვისაც გაინტერესებს შევძლებთ და მოусმინეთ. ესე იგი 1054 წლის მოვლენები, მეგობრებო, ნახეთ, ამ წელს რომის პაპის ლეგატმა კარდინალ ჰუმბერტმა კონსტანტინოპოლის ტაძარში სამსახურის დროს მაგიდაზე დადო პატრიარქ მიქაელ კირულარიოლის განკვეთის სიგალი. მიქაელ კირულარიოსის განკვეთის სიგელი დადო. საპასუხოდ პატრიარქმა და კრებამ ასევე განკვეთეს რომის ლეგატები, ხო? და ეს გახდა ოფიციალური განხეთქილების სიმბოლო, მეგობრებო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო ძალიან მოკლედ და თუ შემდეგი შემოვა კითხვები და გაინტერესებთ, ასევე შემიძლია ვრცლად ვისაუბროთ.